საერთოდ სხვა არის კითხვა. შენ არ თამაშობ. მართლა? ხო. აი, მოიცა რა გვარია ბიჭო. გაცილებით რთული რაშეს თქვა ნუ თან. კი. საბი კითხვა? ბურთი დადე აბა ბაკურ ზანე. არასორია მეგობრებო, რა ახლოს იყვნენ არა და მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ მიყურებთ ცეტანტა სპორტს და უყურებთ ბურთაობას. ბოლო ტური დაძაბულობა აბსოლუტურ პიკშია, იმიტომ რომ ამ ჯგუფში ესეთი მოცემულობა გვაქვს. ილია შარმანაშვილს და დათო კალანდაძეს აქვს 6 ქულა და მათ უკვე სამივე თამაში ითამაშეს. ლაშა გოდუაძე და გიორგი ჯავახაძის წყვილი დაგვემშვიდობა, მათ მხოლოდ 1 ქულა აიღეს ამ ჯგუფში და დღეს ვინც თამაშობენ ირაკლი ფირცხალაურისა და ტატო ბაციკაძის წყვილი არის 4 ქულით. გაკურ ხუბულავასა და ნიკა ტაბაძის წყვილი კი 3 ქულით. ამ თამაში ერთ-ერთი აუცილებლად გავა ჯგუფიდან, ამ თამაშის შემდეგ მეორე კი აუცილებლად ჯგუფში ჩარჩება. ამისათვის შემდეგ ეტაპზე გადასასვლელად ტატოს და ირაკლის ფრედს აძლევთ ხელს, ხოლო ბაკურს და ნიკას მხოლოდ გამარჯვება ჭირდებათ, ოღონდ გამარჯვების შემთხვევაში ჯგუფში პირველ ადგილსაც კი იკავებენ. მოკლედ მეგობრებო, სანამ დავიწყებთ, რა თქმა უნდა შეგახსენებთ, რომ გადაცემის და ისევე როგორც მთლიანად მსოფლიოს მხარდამჭერია Coca-Cola ფინალის დღეს 19 ივლისს თითოეულ თქვენგანს ევროპაში საუკეთესო ელექტრომობილად აღიარებული Kia EV6-ის და სხვა პრიზების მოგების შანსი გექნებათ. ამისათვის საჭიროა გადმოწეროთ Coca-Cola Reward Georgia-ს აპლიკაცია და შეიყვანოთ 10 ნიშნა კოდი, რომელსაც Coca-Cola Classic-ის, Zero-ს, Fanta ფორთოხლის ან Fanta ბროწეულის ყვითელი თავსახურების ქვეშ ნახავთ. ყოველი შეყვანილი კოდი გათამაშების 1 ბილეთი იქნება, რომელიც 19 ივლისს ავტომობილ Kia EV6-ის და სხვა პრიზების მოგების შანსს გაძლევთ. რაც შეეხება ბურთაობის გამარჯვებული გუნდი წავა სუპერთასზე, სადაც ხვიჩა კვარაცხელიასა და ასტონ ვილას დაპირისპირებას ნახავს. თამაში არ დაწყებულა და უკვე მოთამაშეები ერთმანეთს ფიზიკურად უსწორდებიან. იმდენი ხანი ქულა. შეიძლება არ დავამთავრო. არ თავდება თქვენი ისე და ჩვენც რაღაცა გავერთობით აქ. სხვა რა არის მოსალოდნელი ბარსას კომაგებისგან მეგობრებო, თუ არა ისო მოედანზე ბუნტაობა დაიწყო. ეხლა გავეცნოთ წესებს და დავიწყოთ თამაში. ბურთაობა ფეხბურთის უმთავრეს პრინციპზე დგას. გამარჯვებისთვის საჭიროა მეტოქეზე მეტი გოლი გაიტანო. გუნდში ერთი მოთამაშე აკონტროლებს მეკარეს და ნახევარდაცვას, მეორე კი დაცვას და შეტევას. თამაში გოლის გასატანად საჭიროა კითხვებზე სწორი პასუხების გაცემა. თამაში შედგება 2 ტაიმისგან. ტაიმში თითოეულ გუნდს 4-4 შეტევა აქვთ. ბურთაობის პირველ შეტევას მეკარე იწყებს, რომელიც მარტივ კითხვაზე პასუხით ბურთს მცველს გადასცემს. მცველს 2 არჩევანი აქვს: უპასუხოს რთულ შეკითხვას და პასი გაუკეთოს ფორვარდს, ან უპასუხოს საშუალო სირთულის შეკითხვას და ბურთი გადასცეს ნახევარმცველს. ნახევარმცველს 2 არჩევანი აქვს: დასწრებაზე საშუალო შეკითხვით პასი გაუკეთოს ფორვარდს, ან დასწრებაზე 2 რთულ შეკითხვას უპასუხოს, წარმატებული დრიბლინგი განახორციელოს და გოლი გაიტანოს. ფორვარდს 1 არჩევანი აქვს: დასწრებაზე უპასუხოს სწორად შეკითხვას და გოლი გაიტანოს. ყველა მოქმედებისას თუ დამცველმა გუნდმა სწორად უპასუხა შეკითხვას, ეს ნიშნავს, რომ წარმატებულად ჩაჭრა იერიში და შეტევის პოზიცია გაიუმჯობესა. ორივე გუნდს ყავს სათადარიგოთა სკამი, ანუ აქვს დახმარებები. თამაში სულ 5 დახმარება არსებობს და თითოეულ გუნდს მხოლოდ 3-ის გამოყენება შეუძლია. დავიწყოთ მეგობრებო, ნომინალურმა მასპინძლებმა ირაკლიმ და ტატომ გადაწყვიტეს, რომ თამაში თვითონ დაიწყებენ. არა. პირიქით გადაწყვეტეს მინდა კითხვა. პირიქით გადაუწყვეტიათ, რას არ გაიგებ და ბურთი, ანუ აფსონას და ბაკურს აქვთ. თქვენ წინაშე გამოჩნდება ეხლა 8 თემა და ამ 8 თემიდან უნდა აირჩიოთ თუ რომელ თემაზე დაიწყებთ თქვენს პირველ შეტევას. სოფლიო დღეს და გუში, ესპანეთის ლა ლიგა, ევროპული ფეხბურთი, ყველაფერი მაინტერესებს. სოფლიო 30-დან 66-მდე, 74-დან 86-მდე, 99-დან 2006-მდე და სეხნიების სხვადასხვა კონტინენტზე. ჩვენი ახალი ფავორიტი. მიდი რავი, შენ რაც გავიცი, შენ თავს კომფორტულად სადიგნო თან დავიწყოთ ახლა 30-66 მაინც არ გინდა. არ ვიცი. აი, ყველაფერი მაინტერესებს და ყველაფერი აინტერესებს ბაკურ ხუბულავას ბატონო წამოა. ბატონო, ნახოთ აბა. ნახოთ. პიჩიჩის ჯილდო ისტორიაში 3 ურუგვაელ ფეხბურთელს აქვს მოგებული. დამისახელეთ 2 მაინც. 2 მინდა რა. ლუის სუარესი და დიეგო ფორლანი. დიდებული გადაცემა, პირველი დიდებული პასი გააკეთა მცველზე და ვნახოთ ნიკოლოს ტაბატაძე რას აპირებს. 2 არჩევანი გაქვს. მესამე ვინ იყო ბატონო გამოვიდა? მესამე უკაცრავად უნდა მეთქვა ხორხე და სილვა იყო 80-იან წლებში.
კაი. კარგია რომ ორი იყო მოთხოვნა. ფორვარდს მივცეთ პასი ვცადოთ კიდე. ცადე? ხო, ფორვარდზე პასი ეს არის რთული შეკითხვა, დასწრებაზე არ არის აქ თამაში. შენ თუ სწორად უპასუხე ფორვარდამდე მივა ბურთი, თუ არასწორად უპასუხე, მეტოქე გუნდის ნახევარდაცვა შეეცდება რომ ბურთი ჩაგიჭრას და მიიტანოს, დაუბრუნოს საკუთარ ფორვარდს. მიიტანოს საკუთარ ფორვარდამდე. თუ არ გამოვიდა, ბურთი დაიკარგება და სადაც ეხა არის, იქ დარჩება, ანუ დაცვაში. ჩემპიონთა ლიგის ძირითადი ეტაპის ისტორიის განმავლობაში რუმინული დიასპორა ჯამურად 4 გუნდით ყოფილა წარმოდგენილი. სტიაუა, კლუჟი, უნირეა და ფოლადის ეს მუშები, რომლებიც 2011 წელს ჯგუფურ ეტაპზე იყვნენ. ოცეული? სწორია, აუცილებლად. ეხლა ბურთი აქვს ფორვარდს, ანუ შენ გაქვს ტაფსონ, მეგობრებო, თქვენ ვარ და შეგიძლიათ განახორციელოთ, ან დაარტყას ტაფსონამ დასწრებაზე და ეთამაშოს ირაკლის. არდას გამოვიყენებ. სვამ შეკითხვას, დასწრებაზე არ არის. ეს გუნდი რომ იუგოსლავიელმა რკინიგზის მუშებმა დააარსეს, ამას მისი სახელიც გვეუბნება. ლორჩა? კი. რკინიგზის მუშა რა შეიძლება? ლოკომოტივი ხო რომელიმე გუნდს იუგოსლავიის. ლოკომოტივი, მაგრამ ლოკომოტივი არ უნდა იყოს. ლოკომოტივი ზამბატი პარტიზანი შეიძლება იყოს ჩვენაზე პარტიზანები. ობილიჩი. აი ეს გუნდი რომ იუგოსლავიელმა რკინიგზის მუშა, დინამო ზაგრები, ჰაიდუკი. ანუ შეიძლება არ იყოს სერბული რა, შეიძლება იყოს სლოვენია. ხო, სლოვენია, ლუბლიანას გუნდი არის ოლიმპია. ოლიმპია ესა. ჩვენ ვერ ჩე. ჰაიდუკს პლიტი ჰაიდუკ. 5 4 3 სკოპიე ვარდარი. 2 1 პასუხი. არ ვიცი, ლოკომოტივი. ბოსნიური რო გითხრა, ამას მოგცემდა? ბოსნიური? სარაევოს გუნდია რამე? კი, ჟელეზნიჩარი იყო მეგობრებო. მაგრამ როგორი ანუ რა? კინის? კინის რა. ჩარ კინის რა არის? ზართული. როგორი თარგმნება? როგორი თარგმნება? ანუ ხო, კინის რაღაც გამოდის რა, საწარმო, რა ვიცი. არ ვიცი, რკინის რა გამოდის. კაი, ნუ რა მნიშვნელობა? მეტრიანი მე მაგას რა ვერ ბოსნიური რომს გეთქვა და გენიშნებინა, მაგას რა თქმა უნდა ვერ ვიტყოდი, ასე რომ მნიშვნელობა არის. ბოსნიურ რკინიგზელს ნიშნავს. აი გავიხსენე. ეხლა მშვიდად მარტო კითხვას პენალს ურტყავ რა. ოკეი. მარტივია პენალზე? ეხლა 11 მეტრიანი მარტივი დარტყმა არის შედარებით. აბა? ერთ-ერთი საუკეთესო დამცველი, რომელიც მსოფლიოზე არის ასპარეზებს, ეს პრემიერლიგელი სერბია. 2022-25 წლებში ინგლისის სადებიუტო სეზონში კლუბის საუკეთესო ფეხბურთელი გახდა. გასულ სეზონში 4 სხვადასხვა მწვრთნელთან მუშაობა მოუწია. ნუ ტოტენჰემის ცველი უნდა იყოს, თუმცა არ ვიცი, ვინ არის სერბი მათ. ბურთი დავდო თუ შეიძლება, სადაც უნდა იყოს 11 მეტრიანის დროს და 5 მეტრიანი. სულ მალე. 5 არ მახსოვს. არ ვიცი. 3 2 1 ირაკლი შენ შეგიძლია უპასუხო და უბრალოდ პოზიციას მოიგებ თუ არა და კარიდან დაიწყება თამაში. გაქვს პასუხი? არ მოხსნა. მილენკოვიჩი იყო მეგობრებო. ნიკოლა მილენკოვიჩი იყო ეს. ნოტინგემი. რადგან ვარნა ძალიან რთული შეკითხვა იყო, პენალტის ოდნავ სირთულე ავწიე და კარიდან დაიწყო თამაში. პირველი გაფუჭებული 11 მეტრიანი ბურთაობაზე. პირველი გაფუჭებული 11 მეტრიანი. ტუნი ხო ახლა ეგა. ბოდიში არა, ბოდიში კაცავი. არა, მაინც ვერ ავიღებ ნიკოლა მილენკოვიჩს. ახლა იმას გულის არ მწყდები. ხო არ მეც. არა კაცო. ფონზე ვერ მოვიდა. ჩვენ თავიდანვე ვიზამ იმას საქმეა. შტურმს. შტურმს. ორი შეტევა როგორ? არ შემეშალოს. რა გინდათ? შტურმია. გასტრებაზე არის, ხო ისა? შტურმი ლა ლიგა. შტურმი ლა ლიგა. მეგობრებო, აგზაული არა. 4-ვე თამაშობ, შეგახსენებთ. იმისათვის რომ გუნდმა გამოიყენოს წარმატებულად ეს დახმარება, ზედიზედ სამ შეკითხვას უნდა უპასუხოს. თუ ვერ უპასუხა ზედიზედ სამ შეკითხვას, მეორე შანსი მაინც აქვს. ნებისმიერ შემთხვევაში მეორე შანსი აქვს, ისევ ზედიზედ სამ შეკითხვას უპასუხოს და გოლი გაიტანოს. ის აწყობს შტურმს მეტოქის კართან, შესაბამისად მას აქვს 2 შესაძლებლობა გოლის გატანის. ანუ თეორიულად შესაძლებელია, რომ როდესაც ეს შეტევის ფაზა დასრულდება, ანგარიში 0-0 კი არა, 2-0 იყოს. ხოლო დაცვის გუნდს სჭირდება უბრალოდ ერთხელ მაინც ჩაუჭრას ამ სამ შეკითხვაში გადაცემა, ანუ სწორად უპასუხოს და ერთი ფაზა ამით მოკვდება. შესაბამისად, ორჯერ გაქვთ ეს გასაკეთებელი დაცვას გეუბნებით. და აქ კითხვები არის არეული სირთულის. გამისახელეთ, ღამურების მიერ ნაყიდი ყველაზე ძვირადღირებული ფეხბურთელი. თუ კი გეტყვით, რომ იგი პარი სენ-ჟერმენიდან მოვიდა.
კონსოლ გედეში. პირველი ფაზა ჩაჭრილია, მეგობრებო. ბრავო დაფსონას და ეხლა დავიწყოთ მეორე ფაზა. მოგერებული პენალტით ეს მეკარე ლა ლიგის ისა ლოპესი არ არის? ალვესი, დიეგო ალვესი. დიეგო ხო? დიეგო ალვესი. ალვეში. ხო, ალვესი გამოდის. ლოპესი. ბრავო, დიეგო ალვესია ნამდვილად და ძალიან სწრაფად ჩაიჭრა ეს შეტევა. და ბურთი ახლა ცენტრში თუ? არა, ბურთი სადაზდევს იგდევს. აჰა. ერთი წინ შეგიძლიათ გამოვიდეთ ხოლმე და ეგ წერტილია. უსტატიანები არა ის. ეხლა გვაქვს ოპცია რა, ან ნახევარწოლთან მეტი სხვა ოპცია არ არის, ხო რეალურად? გრძელი პასი ან ნახევარმცველთან პასი გრძელ პასზე დასწრება არის თუ როგორ? გრძელ პასი არ არის დასწრება. დასწრება არ არის სანამ მეტოქის მოედანზე არ გადახვალ. ცენტრში არ იქნები და იქ ხო, ეს გრძელი პასი გრძელი პასი შეგიძლია. ხო არ გავაკეთე? რა გააკეთე თუ? ოღონდ გრძელ პასზე გახსოვდეთ როგორ დაისჯებით. თუ არასწორად უპასუხებ და მეტოქემ სწორად უპასუხა. აქ დაბრუნდება? გრძელი პასის შემთხვევაში, თუ სწორად ვერ უპასუხე და შემდეგ მეტოქის ნახევარმცველი სწორად უპასუხებს, ბურთი იქნება მეტოქის ფორვარდთან, მანდ. და ერთი ერთზე იქნება. ხო არ ჯობია. უბრალოდ გეუბნები. პრაგმატულად მივყვეთ. ეს რო გააკეთე, ეს კი ბატონო. თემა რა? მივყვეთ. კარგი, მოდი იყოს ევროპული ფეხბურთი. ევროპული ფეხბურთი აირჩიეთ და ტაფსო შენ პასუხობ. დაცვა შენ აკონტროლებ შესაბამისად. შენია ეს საშუალო სირთულის შეკითხვა დასწრებაზე არ არის. სევილიასთან ერთად ევროპა ლიგის ორგზის გამარჯვებულს ტიმოთი კოლოჯეიჩაკს ამ ქვეყნის ასაკობრივ გუნდებში 60-მდე მატჩი აქვს ჩატარებული. მაგრამ ეროვნულ ნაკრებში თამაში არ მოუწია. გითხარით ეს ქვეყანა თუ გეტყვით იმას, რომ ის ყოფილ გუნდში მექსიკურ ტიგრესში მისი თანამემამულეც თამაშობს. საფრანგეთი. სწორია. ანდრე ჟინიაკი თამაშობს. კოლოჯეიჩაკი სენტეტიანში მახსოვდა რატომ, მაგრამ ეხლა ვფიქრობ მადაგასკარელი ან რაღაც უბედურება ხო არ არის. ძალიან გამარტივდა ტიგრესია თან ყველა ჟინიაკი ახსენდება. აჰა, ეხლა არ ვიტყოდი ბიჭო კოლოჯეიჩაკზე ისე რა საფრანგეთი. ეხლა გვაქვს ანუ ერთი რო პასი. ფორვარდზე პასი ან დრიბლინგი. მოდი დრიბლინგი ვცადო. დრიბლინგი პირველი ეთამაშები ტატოს. დრიბლინგის შემთხვევაში რა ხდება, რომ ორჯერ უნდა უპასუხო რთულ შეკითხვას, იმისათვის რომ გოლი გაიტანო. ჯერ უნდა მოატყუო მცველი, შემდეგ კი გაუტანო მეკარეს. კი ბატონო. თემა რა იყო? ევროპული ფეხბურთი. ოკეი. აი ისე მომდო. გორის დილას საუკეთესო წლებში ევროპა ლიგის პლეი-ოფში ორჯერ უთამაშია. დაასახელეთ 2-დან 1 გუნდი. ორივეს გეტყვით ვიწესთ, ორივე ვინც გამარცხა, ჰაიდუკი და ანორთოსისი. ანორთოსისი იყოს მოდი. ეს არასწორი პასუხია. ეხლა ტატო შენ შეგიძლია უპასუხო. ხო და. სიჩუმე. და კითხვა რა იყო? კითხვას გავაგრძელებ. დაასახელეთ 2-დან 1 გუნდი, მაინც რომლებმაც ქართველები ჯგუფურ ეტაპამდე არ გაუშვეს. მიუშვეს ხო? ანუ ანორთოსის დილა მოუგო. ბიჭო, ვისთან წააგეს თო? ხუთი. მე მგონი ჰაიდუკი იყო ზუსტად ერთ-ერთი ვისთან წააგო დილა. ჰაიდუკი. არა. ვენის რაპიდი და მარიტიმო. მარიბორი? მარიტიმი გოლიური მახსოვდა. არა. არ მახსოვდა. რაპიდთან წააგეს ანორთოსის მერე. ბურთი დაცვაშია. ბურთი უკან გადააგორეთ დაცვაში და მე იდეაში იმის გამო დავასწარე რომ მოგებული მეგონა, მაგრამ დიდად მაინც ხო მაინც ვერ ვიხსენებდი იდეაში და სწორი იყო. არ გახსოვდა ესენი? ჯო შეიძლება მარიტიმო არა რაპიდი კიდე შეიძლება. მართლა. აბჯო არ მახსოვდა. აირჩიეთ თემა. მაგას არ აიღებენ მაინც და ჩემპიონი. აჩო სხვა მეუღო. არაპირებენ მაგის აღებას როგორც. მე დავიტოვოთ მაინც ბოლოს ჩვენ მოგჩება ეგადა. თქვენ გაქვთ ორი დახმარება დახარჯები, ხო? ხო. რომელი? გასირჩევ. სურათი არის ეს თუ საყოველო. ამ სოფლიოები რომელია? რომელი ავიღოთ, რომელი გიჩვენა? რომელია შენთვის უკეთესი ვარიანტი ამ სოფლიოებიდან? ის და პირველ გამორიცხა 0-დან 74-86. 74-86. კაი, 74-86 სოფლიო. 74-86. ეხლა ჯერ ვერ ვასწრებ ჩვენ. ხო? ვერა. ჯერ მე ვთამაშობ, ხო? გაჩნია რა სირჩევ. შენ შეგიძლია. აი, იგივე დრიბლინგი გააკეთო? არა, დაცვაში არა ბურთი. კი, მაგრამ შეგიძლია გრძელი პასი ფორვარდზე, რთული შეკითხვა, ან მოკლე პასი ნახევარმცველზე. რომელი? მოკლე პასი იყოს ნახევარზე. მოკლე პასი ნახევარმცველზე. კი ბატონო, ეს დასწრებაზე არ არის. 1974 წელს ნიდერლანდებმა მსოფლიოს ფინალში ისტორია დაწერეს. რინუს მიხელსის შეგირდება თამაში დაიწყეს და 11 მეტრიანის მოპოვებამდე გერმანია ბურთს არ შეახეს, არ შეხებია საერთოდ. დაასახელეთ ფეხბურთელი, რომელმაც პენალტი დაარტყა.
ანუ მოჩეხეს მე. ნატი დაარტყა? კი, და გაიტანა. ესკენს. ეს სწორია. არც ნახევარდაცვაში რა სიჩემი ირაკლი? ეგ არა. პასი. პასი ფორვარდზე. ტეილორი იყო მსაჯი, რომელსაც უთხრეს რომ ის პასი ფორვარდზე დასწრებაზე ეთამაშება ნიკა და ირაკლი ერთმანეთს. ოკეი. ბრაზილიას ამ გუნდთან სოფლიოზე ცუდი სტატისტიკა აქვს. იუგოსლავია. არ არის სწორი პასუხი. გავაგრძელებ შეკითხვას. 5ჯერ შეხვდა და ძირითად დროში დამარცხება მხოლოდ ერთხელ 1994 წელს მოახერხა. 3ჯერ ამ ნაკრებმა იმარჯვა, ერთი შეხვედრის ბედი კი პენალტების სერიამ გადაწყვიტა. კითხვაში დავინახავ თუ შეიძლება. 5ჯერ შეხვდა ძირითად დროში სულ რამდენჯერ დამარცხა. ახლავე გამოჩნდება ეკრანზეც. და გეტყვი, ბრაზილია ამ გუნდთან სოფლიოზე ცუდი სტატისტიკა აქვს ზოგადად, 5ჯერ შეხვდა და ძირითად დროში მარტო ერთხელ აქვს მოგებული. ჩვენ არ შეგვიძლია ხომ 4, არა, 3. რა არ ვიცი ნიდერლანდები. ნიდერლანდებია რა თქმა უნდა. ეხლა ჩვენ 98 ჩუმის პენალტები. გამახსენდა 94 მარტო სხვა არაფერი არ მახსოვს, მაგრამ 94-ში 14 წააგეს ორი. მაგრამ არგენტინასაც და არგენტინასაც ხო. 3-4 ხო. 98 იყო პენალტი. 2014 წააგეს. 10-ში წააგეს. აი, ბურთი ნახევარდაცვაში ამოვიდა მეგობრებო, იმიტომ რომ სწორად უპასუხა. აფსონამ. აი, რჩეთ თემა. ეხლა შენ უნდა გავხსენ თუ მე. სოფლიო დღეს და გუშინ რა, ან სეხნების სხვა აი ამ ორიდან ავარჩევდი. მოკლედ იგივე ოფცია მაქვს პასი თავდასხმას ან დრიბლინგი. კი. თემა მითხარი თან. შეგიძლია აუჩი გადააგდო ბურთი, იმიტომ რომ ფეხბურთელი ყავს ტრამბირებული. თუ დასწრებად ხანახებ ისე დრიბლინგი გავაკეთე. და იყოს სეხნიების სხვადასხვა კონტინენტზე. კი ბატონო. ჩამოყარა უკვე 1-9 წელი. არა შეჩენე ეს სამ. პირველი ეთამაშები ტატოს. ეს ამერიკელი ამჟამად ნიუ-იორკ რედ-ბულის მწვრთნელია. კარიერის განმავლობაში არაერთ ევროპულ გუნდში უთამაშია, თუმცა ტიტულის მოგება ვერცად შეძლო. მისი ევროპელი სეხნია კი მსოფლიო ფეხბურთის ამომავალი ვარსკვლავია და წლევანდელ მსოფლიოზე ეცდება მამლებთან ერთად მუნდიალის მოგებას. ხუთი 4 3 2 1 პასუხი დეზირე დუე და დეზირ ნობერტი. არა მე ვიცი. ტატო დააჭირე არ გინდა დაჭერა უპასუხე ხო რა მაიკლ ბრედლი ან ბრედლი და ბრედლი ბარკოლო. არა მაიკ ბრედლი და მაიკ ოლისია არა ოლისე მე აი როთი მე ოლისე ვიფიქრე. ხო და ხო რა ვიცი თამ ბრედლი გაცილებით რთული რა ეს თქვა ნუ თან. იმიტომ რომ ბრედლი ბარკოლოზე არც მიფიქრია. მაიკლ ბრედლი და მაიკლ ოლისე არის. ხო თავიდან მაიკ ბრედლი როთი ეგრევე ოლის. აუ რა საშინელია. არ მომწონს ეს. ბრედლი რო იყო იმის წროდი არ მახსოვს. სახელი არის სახელი სეხნიები უნდა იყოს. ხო სეხნიებზე ეს უფრო ლამაზი მომეჩვენა რა. სეხნიებზე მე მოგვარებს ვფიქრობ. კარგი იყო. ბურთი მეგობრებო ჩავიდა დაცვაშია. ბრედლის კიევოში და იმ რაღაცაში. ხო. თემა მითხარ. მე ვიწყებ, ხო, დაცვაშია. კი. სოფლიო 98-26-ია. 98-26. 2006. კი. არტივი კითხვა იყოს ნახევარდაცვაზე პასი. მოგიტან ბატონო. მადლობა. წყალსაც. ან კოკაკოლას. აი ხარ ჭარმა ადამიანს ვეხმარებით, მადლობა. ეს ამ წვრთნელისთვის მესამე მსოფლიო ჩემპიონატია. 94-ში ნიდერლანდების ნაკრებს წვრთნიდა და მომავალ ჩემპიონ ბრაზილიასთან მეოთხედფინალში წააგო. 2006-ში სამხრეთ კორეა ვერ გაიყვანა ჯგუფიდან, ახლა კი კურასაოსთან ერთად შეესწრება წარმატების მიღწევას. დიკ ადვოკატი. ნამდვილად. პასი. მივიდა ნახევარდაცვაში. ირაკლიმ და ირაკლი. პასი თავდასხმაზე. პასი ფორვარდზე, დასწრებაზე ეთამაშებით აფსონას. რეალისა და ბარსელონას ეს ყოფილი ნახევარმცველი 1998 წელს გახდა პირველი ფეხბურთელი, რომელმაც ორ მსოფლიოზე სხვადასხვა პროსინიჩი. სწორია და ჩაიჭრა ბურთი მეგობრებო ნახევარდაცვაში ბრუნდება. ნახევარდაცვაში. მეგობრებო ნახევარდაცვაში ხართ, თემები დარჩენილი გვაქვს 2 თემა და აირჩიეთ ტაიმის მიწურულს როგორ შევიდეთ.
რომელი გიჩვენა? სოფლიო დღეს და გუშინით შევუტიოთ რა. სოფლიო დღეს და გუშინ. ის არა შეიძლება კეთილი რაღაცები ისეთი იყოს, ხო იცი რომ რავი აიღო რა. ეს კითხონ გარინჩაზე. მოიცა, ანუ ის მოდი ის რა ვიყო. რა. სოფლიო. და რა დაუტოვო. და რას აკეთებთ? რა დაცვა ჩვენ შევიტანო. პასი გავაკეთე. პასი, კი ბატონო. რომელი თემა ავირჩიე? გადაწყვიტა რომ ინდივიდუალური ოსტატობიდან ოესინჯარს რა შეუძლია ნიკოლოს ტაბატაძეს, ოღონდ მანამდე ტატოს უნდა აჯობოს, რომ მიიტანოს ბურთი ნიკამდე. ნახოთ, დასრებაზეა ეხა. სოფლიო დღეს და გუშინ. ანუ შეიძლება იყოს დღევანდელ ფეხბურთელზე, შეიძლება გუშინდელზე. ვაუ, რა საოცარი თემა არის. კი, ყოვლის რა საოცარი. ბრავო, მთელი ფეხბურთის ისტორია. კი. ეს შვეიცარიელი მიმდინარე სეზონში განათხოვრებული იყო და კლუბთან ერთად ქვეყნის ჩემპიონატი მოიგო. მისთვის ეს პირველი მსოფლიო არ იქნება. კატარის მუნდიალზე პორტუგალიის კარში შეიძლება მისი გოლი გახსოვთ კიდევაც. რაიმე მოიცა რა გვარია ბიჭო. ხუთი 4 3 2 1 პასი. ვარგასი? არა, ტატო? გონზე არ ვარ მართლა ვინ არის? ამ ჩემპიონი გახდა ქვეყნის? კი. აკანჯი. სორი, აკანჯია. მართლა? კი. აკანჯია. ავიტანოთ ბურთი ბოლო შეტევა მეგობრებო და იმის. ფიქრობდი მეც. ნახევარდაცვაში დავუბრუნოთ ბურთი. ვა, ხე გახსოვდა? ბიჭო, არა, ჩემპიონები გადავჩეკე და ინტერესის ბიჭო, მე მახსოვდა რომ ვიღაც ჩემპიონი. თორე გოლი რო გაიტანა თქო და ეგრევე წასულიყავ ჩემპიონი. მე მოიჯობდა არ მეპასუხა ამ კითხვას. მეგობრებო. ტაიმის ბოლო შეტევა ირაკლი შეშეგნილია დრიბლინგით შეეცადა ბოლის გატანას ამ პასი ფორვარდზე. 30-36. ო, კარგად ვიცი. ოკეი. ისე შენიც კარგად. მეგობრებო, ირაკლი შეგიძლია დრიბლინგი, ორი რთული შეკითხვა, ან პასი ფორვარდზე, პასი. გასაკეთებ. პასი ფორვარდზე. პასი ტატოს. კი ბატონო, პასი ფორვარდზე. პასი ფორვარდზე, კვლავ ნიკოლოს ტაბატაძესთან მოგიწევს დაპირისპირება. 1930 წლის, ანუ პირველი მსოფლიო ჩემპიონატის გამოკლებით, ეგრო გამოვაკლოთ, მითხარით. ერთადერთი ნაკრები, რომელმაც მსოფლიო ჩემპიონატი თავის სადებიუტო მუნდიალზე მოიგო. 30-ის გამოკლებით. ეგ უნდა იყოს საფრანგეთი. არასწორია და ირაკლი, უპასუხე. იტალია. რა თქმა უნდა, იტალია მეორე მსოფლიო ჩემპიონი უკვე დებიუტანტი იყო. იტალია მქონდა. 98-ში საფრანგეთს ბევრჯერ ჰქონდა თამაშები. ერთი ერთზეა მეგობრებო, დამატებული დრო. ტატო და ავიღოთ ახლა. ტატო და ბაკური არიან ერთი ერთზე. ირაკლის დიდებული გადაცემა უნდა აღვნიშნოთ. წინვალე გადაცემა გააკეთა. ოღონდ ცველის შეცდომაც სახეზეა და თქვენ მეგობრებო, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ვარნა გამოიყენოთ. ეი, გამოვიყენე. ანუ პასუხობ რთულ შეკითხვას. თემა იგივე. თემა იგივე. თუ ვერ უპასუხეთ, ტატოს აქვს შემდეგ პასუხი. ზედიზედ 3 მსოფლიო ჩემპიონატია, იტალია ფინალურ ეტაპზე გასვლას ვერ ახერხებს. მითხარით, რომელი წლის მუნდიალის საკვალიფიკაციო ეტაპი ვერ გადალახა, პირველად სკვადრა აძური მას შემდეგაც პორტუგალიასთან და ჩრდილოეთ ირლანდიასთან დამარცხდნენ და ამ უკანასკნელს დაუთმეს ადგილი მსოფლიოზე. ჩრდილოეთ ირლანდია იყო 80-იანები. ხო, რეკორდის. აი, ისა ყველაზე ახალგაზრდა როა და ხო, მაგრამ ეგ ამერიკაში არ იყო, ამერიკაში იყო იტალია. 86 ხო არა. კი რა 86. 5 2 არის 4 86. 3 2 1 პასუხი. 86. არასწორი პასუხია ტატო? 30-66. 1958. და გოლი მეგობრებო, ტაიმის მიწურულს ვარდნა არ გამოდგა, წარმატებული და 1-0 წინ გავიდა. აუ, თემა вообще დაგვავიწყდა. ტატო და ირაკლი. ტაიმი ამით დასრულდა მეგობრებო, მიირთვით კოკა-კოლა, გაგრილდით, ცოტა აზემოდით და ბურთაობის მეორე ტაიმი დასრულდა. დავბრუნდებით. მეგობრებო, მეორე ტაიმი ანგარიში არის 1-0, ირაკლი და ტატო ამარცხებენ მეტოქეს, მეორე ტაიმს თავად დაიწყებენ. ჩვენ ვიცით. თავად დაიწყებენ და მეორე ტაიმის თემებია. ამ სოფლიოს ნაკრებები და მოთამაშეები გულისხმობ ახლა 2026 წლის სოფლიოს. სოფლიოს რეკორდები და სტატისტიკები, ფეხბურთელები პენსიაზე, სერია, აზიური ფეხბურთი, ნიდერლანდები, არგენტინა და არგენტინელები და ბუნდესლიგა. რა გესიამოვნებათ და როგორ გესიამოვნებათ მითხარით.
მე კარით ვიწყებ ხო? დიახ. რომელი თემა გიგვინდა? ნიდერლანდი ბანაკეთი პრობლემას. შემთხვევით კონკრეტულად მე კარი აქ რო დავკარგე ბუთი ძალიან აირჩიეთ მეგობრებო. ისეთ თემა იყო რომელიც აი გაგისწორდა. აბა ხედავ თუ არგენტინა იყოს არგენტინა და არგენტინა. არგენტინა და არგენტინელები. მე შევახსენებ მეტოქე გუნდს, რომ თუ შეუძლია აქ პრესინგი გამოიყენონ მაგალითად და 2-1-ზე ეთამაშონ ახლა ირაკლის და ბურთი აართვან საჯარიმოში. ოღონ თუ ირაკლი დაასწრებს მათ, მაშინ 1-1-ზე აღმოჩნდება ტატო ბაკურთან არგენტინის თემაზე. გაუდის ხო? აპრესინგი არ გვინდა. მე შემდგა გამოვიყენოთ ეს. პრესინგი არ გვინდა ჯერ ხან სხვა რაღაცებს გამოვიყენოთ ხო ჯერ. არა და მე ხო ჩვენი არის ბურთი და ერთი კითხვა და არა თემა არის კაი და მაგით დავიწყო. ანუ ბუნდესლიგაზე შეიძლება გარც მოგივიდე. მაგის იმედი აქვს ვიცი. მიდი არ გვინდა გავაკეთე. კაი, მიდი. არაფერი, მაშინ მარტივი შეკითხვა ვსვამ და მარტივი შეკითხვა მეკარე აძლევს მცველს დამისახელეთ ერთადერთი ფეხბურთელი, რომელსაც პიჩიჩის ჯილდო ზედიზედ 5 ჯერ აქვს მოგებული. ეს არის კითხვა? კი. მარტივი შეკითხვა არის, პიჩიჩის ჯილდო 5 ჯერ ვის აქვს მოგებული? ჩვენ ხარ შემთხვევით. ამას ვკითხულობ, არგენტინა და არგენტინელები. მესი რო. სწორია, მესია, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა მესია. ირაკლი, მე მგონი ზედმეტად ბევრს ფიქრობ, მარტივ შეკითხვებზე არ არის საჭირო, მარტივად მივიდე, კი? ტატო. ძალიან მარტივი იყო. კი, ძალიან მარტივი. ხანდახან არის ძალიან მარტივი კითხვა. ხო, არა, ხვდები. ხანდახან მეკარე შეცდომას უშვებს, რა ვქნათ. მოდი გძელპას მოიცერცამთ. ეხლა თუ ჩაიჭრა, მე და აქ ფორვარდს ექნება? კი, ოღონდ სხვა თემაზე, რა თქმა უნდა, შეიცვლება თემა. მოდი მაინც გძელი პასი იყოს. გძელი პასი, არგენტინა არა. გძელი პასი დასრებაზე არ არის. არ არის? არა. და მარტო ვარ ხო? ედაკასთან სიტუაციას ვერ გავდივარ. მარტო ხარ. ხო, კაი. არგენტინელ ფეხბურთელს მსოფლიო ჩემპიონატის ბომბარდირის ჯილდო 2 ჯერ აქვს მოგებული. დამისახელეთ ორივე მსოფლიო ჩემპიონატი და ორივე ფეხბურთელი. 1930-ში გილერმო სტაბილე და 1978-ში მარიო კემპესი. დიდებული გადაცემა მეგობრებო, ფლანგზე, ფორვარდზე და 1-1-ზეა ტატო, ბაკურის წინააღმდეგ ვარნა უკვე გამოყენებულია და საშუალო სირთულის შეკითხვა დასწრებაზე. შეიძლება ბევრმა არ იცით, რომ ეს არგენტინელი 2023-24 წლების სეზონში ოფიციალურად ლა ლიგის გამარჯვებული გახდა. ახლანდელი კლუბი ისტორიაში პირველად ჩემპიონთა ლიგაზე გაიყვანა. მის ასაკში ცუდი შედეგი ნამდვილად არაა. მე მგონი არის ნიკო პასი. ეგ არის. ნიკო პასი რეალის საკუთრებაა, მეგობრებო და ოფიციალურად გახდა ლა ლიგის ჩემპიონი და 2-0 დიდებული დარტყმით ტატო მანგარიში ორამდე გაზარდა. გუთი მეკარესთან უკვე გააგორეთ. არ მოიტანდა იმას მესის არ მოიტანდა. გული მიგზნობს და ორს შეასრულებდა რა წაგვერთმია. მეგობრებო, გული მიგზნობს რომ უკვე დრო არის შტურმი მეტოქის კართან მოვაწყოთ თქვენთვის ასურველ თემაზე. ეხლა შტურმი კი არა თუ მინდა ის მოვაწყოთ. კატრინა და ხარიშა. ორი გოლი უნდა გაიტანოთ და ჯერ ეხა დაიწყო თამაში. ძალიან ბევრი შეტევა გაქვს. შტურმი ბუნდესლიგაზე. შტურმი ბუნდესლიგაზე. თუ შეიძლება წავიღოთ ბურთი და დავდოთ მეტოქის საჯარიმოს ხასთან. ეტყობა რომ გუნდელები ერთმანეთს ძალიან ითვალისწინებენ შტურმი ბუნდესლიგაზე ალბათ ის არის რაც აბსოლუტურად ყველაზე მეტად სურდა ამ თამაში. და ნახოთ მეგობრებო 2-2-ზე თამაშობთ. 2-2-ზე თამაშობთ და სამ შეკითხვას ზედიზედ უნდა უპასუხოთ იმისათვის რომ გოლი გაიტანოთ. ამ გერმანელის უფროსი ძმა კევინი აუგსბურგში თამაშობს. აუგსბურგში. თავად ეს მოთამაშე ბოლო 5 სეზონიდან 4 ჯერ ბუნდესლიგის სიმბოლურ გუნდში მოხვდა. შლოტერბეკი. ნიკო შლოტერბეკი პირველი შეტევა ჩაშლილია მეგობრებო, გადავიდეთ მეორეზე. ისევ ბუნდესლიგა გვაქვს? ისევ ბუნდესლიგა გაქვთ, კი, შენი ფავორიტი თემა. ცუდად დავგეგმეთ ამას. ეს იაპონელი ფეხბურთელი ბოლო წლებია ტრავმებმა გააწამა. არა და ყველაფერი იდეალურად მიდიოდა. წინა კლუბი ბუნდესლიგაში მეორე ადგილზე გაიყვანა და ჰიროკი იტო. ჰიროკი იტო პირველი პასუხი სწორია მეგობრებო. ეს ფეხბურთელი ბუნდესლიგის მოყვარულებმა იუნიონ ბერლინიდან გაიცნეს. თუმცა ჩემპიონატის ერთ-ერთ საუკეთესო მცველად დორტმუნდის ბორუსიაში იქცა. ამ ნორვეგიელისთვის რიერსონი?
აი რა. დიდებულია, მეორე სწორი პასუხი და ერთი დარტყმა გაშორებთ მეგობრებო ანგარიშის გაქვითვას. 2008-9 წლების სეზონში ვოლფსბურგმა ისტორიულ შედეგს მიაღწია და გერმანიის ჩემპიონი გახდა გრაფიტესა და ჯეკოს ლიდერობით. დამისახელეთ გუნდის თავარი მწვრთნელი უნდა დავასახელო. ან თავარი ასისტენტი ათი. აი, ასისტენტი ან მიშიმოვიჩია ან ფელიქს მაგათი და რომელი უპასუხო იქ მითხარ ან მიშიმოვიჩია ან ფელიქს მაგათი, მაგრამ რას გვეკითხებიან? ამისახალ გუნდის თავარი თავარი მწვრთნელი უფრო ლოგიკური იქნება ფელიქს მაგათი. არასწორია მეგობრებო, რა ახლოს იყვნენ. მიშიმოვიჩი არის? სამ საუკეთესო ბომბარდირი. არა, არ ვიცი ვინ. საერთოდ სხვა არის კითხვა. არ ვიცი, კითხვა. გუნდის მესამე საერთოდ საუკეთესო გამოჩნდა. ბომბარდირი ჯეკო და გრაფიტი იყო 2. გუნდის მესამე საუკეთესო ბომბარდირი ვინ? მიშიმოვიჩი გახდა? უპასუხოს ჯერ, შეიძლება მეტოქე. ბოდიში. მაინც არაფერს არ ცვლის. ბურთი იქჩება ესე მიშიმოვიჩი. მიშიმოვიჩია, უბრალოდ აზარტის გამო. აი გავიხსენოთ თუ გინდა. ზვესდა მიშიმოვიჩი იყო, ყველა ის მიშიმოვიჩი არის. მიშიმოვიჩი იყო. პასუხი გააჩნია. ხო და ან ბიჭო, კითხვა ვერ მოვისმინე. არც წავიკითხო. ხო, გამოჩნდა. არა, შემეს რო წაკითხვა? არა, იმიტომ რომ მე კითხვა არ ხო, ვერ წავიკითხავდი. როგორ ხო გამოიწვია. და მაგაცა და მაგას შორის ვარჩევდი და ხო, ასე მწვრთნელი ვთქვი, ხო არ ვიცი. რაც არის ეგ არის რა. მე გამოიტანა არასწორი პასუხის მე უბრალოდ რომ გენახათ მაგას გამოიტანა. რო არ დაგეჭირა. მეც დავაჭერდი ალბათ და და მაგაც იყო. არ მახსოვს. არა, მიშიმოვიჩი. არა, ბომბარდირი რამოდენ მიშული იყო თქო, არ ვაგეჭკარა. არ მახსოვს, მეტი არც არ უნდა არ უნდა მეჩქარა ეს მოვიქნი, იმიტომ რომ ნალდო იყო თუ არ იყო? არა, ისა ჟოსუე და ეგ. მეგობრებო. ძალიან კარგი შეტევა იყო, დიდებული, თუმცა სამწუხაროდ ვერ მოხდა კარის ჩარჩოში ბურთის მოხვედრება. ჩემი საყვარელი ქართული თქვი, ეს წინადადება და ეხლა თქვენი შეტევა არის. მეკარე განაახლებს ბურთს, აუ შეგვეძლოთ. განაახლებს თამაშს და შეიყვანს ბურთს. ამ სოფლიოს ნაკრებები და მოთამაშეები, სოფლიოს რეკორდები და სტატისტიკები, ფეხბურთელები პენსიაზე, სერია A, აზიური ფეხბურთი, ნიდერლანდები. აზიური ფეხბურთი რჩევენ რატომღაც არ ვიცი, რატო გადაწყვეტეს. ეს არის არჩევანი. მოდი იყო სოფლიო რეკორდები და ამ სტატისტიკები. სოფლიოს ნაკრებები და მოთამაშე აირჩია უკვე სოფლიოს სოფლიო რეკორდები და რეკორდები და სტატისტიკები. სტატისტიკები. ევროპაში 2026 წლის მსოფლიოს შესარჩევის საუკეთესო ბომბარდირი UEFA-ს, ანუ ეხლა რაც იყო. ეს ფეხბურთელი გახდა და მეორე ადგილოსანს 8 გოლით აჯობა. მოლდოვას პოკერი შეუსრულა, ისრაელს ჰეტრიკი, სხვა თამაშებში გატანაც არ დაეზარა და საბოლოოდ შესარჩევით 16 გოლით დაასრულა. მათ შორის იტალიასაც გაუტანა. ერლინგ ჰალანდი. ერლინგ ჰალანდი, რა თქმა უნდა, ავიტანოთ ბურთი. დაცვაში, ტატო. პასი ნახევარმცველს. ასე ნახევარმცველზე. მომეცი, მიგვეტაობთ. ამ კაცის კბილები ერთ-ერთ მუზეუმში გამოფენაზე გამოიტანეს. ესპანეთის მუნდიალზე მეტოქე მეკარე მოსაკლავად გაწირა. სევილიას ერთ-ერთ კლინიკაში გაღვიძებულს არ ახსოვდა როგორ მიიღო ტვინის შერყევა და დაკარგა 3 კბილი. ვინ არის? ანუ ჯორჯ ვაშინგტონი მეგონა, მაგის კბილებიც არის იმას მაგის მუზეუმში. ვთქვი რომ შენი საყვარელი ფეხბურთელის მოგვიანე იყო. ხო, თითქმის. ეს უნდა იყოს პატრიკ ბატისტონი. ნამდვილად. პატრიკ. ას ვაკეთებთ? ას ვაძლევთ ფორვარდს. ას ვაძლევთ ფორვარდს. უკვე დასრებაზეა ტაფსონ, შენ თამაშობ დასრებაზე ირაკლისთან. მითხარით ერთადერთი ევროპული ნაკრები მსოფლიო ჩემპიონატზე, რომლის ყველა ფეხბურთელი სხვადასხვა კლუბში თამაშობს. გეტყვით რომ ამ ნაკრებს მსოფლიოზე 3 მედალი აქვს მოპოვებული. 3 მედალი არის ნიშნავს ვერგობ. 3-ვე სინჯის? 3 მედალი. 3 მედალი აქვს მოპოვებული. ხორვატია. არასწორია. მაშინ მეორე. ყველა ხორვატი არ თამაშობს სხვადასხვა კლუბში ნამდვილად. კარგი და ყველა ვინ თამაშობს სხვადასხვა. ბოსნიელი, ყველა. 5 სერბი. აბა არ ვიცი. ეს სოფლიოზე არა. ბელგია. შვედეთი იქნება. რა არის პასუხი? შვედეთია. შვედეთია? 3 მედალი აქვს და შვედეთი მე არის სერბი. 94 და მესამე საერთოდ. საერთოდ არ არის. მე შვედეთი არის პასუხი? 50. შვედეთი, სწორი პასუხი არის შვედეთი, მეგობრებო. შვედეთის ნაკრებს აქვს. მე 3 მედალი საერთოდ ამავე. 3 მედალი შვედეთს და არც ერთი 23 მედალი არ მახსოვს. კი, რამდენი ფეხბურთელი წავთ 26 მე მგონი. არც ერთი ფეხბურთელი არ მეორდება ერთსა და იმავე კლუბში. 3 მედალი არც გამიგია მარტო. კი ბატონო. ბელგიაც დაცვიდან განვაახლოთ თამაში. ბელგიას 2 მედალი აქვს. დაცვიდან მე ვარ ხო ფორვარდზე გავაკეთებთ გადაცემას. კი ბატონო, რისკავთ ფორვარდზე გადაცემა. და ვითამაშებთ ფეხბურთელები პენსიაზე. ფეხბურთელები პენსიაზე.
1963 წლის ჩემპიონთა თასის ფინალში გამარჯვებულ მილანს შემადგენლობაში იტალიის ნაკრების ორი მომავალი მწვრთნელი ჰყავდა. გითხარით ორივე თუ გეტყვით იმას, რომ ეს პოსტი მათ პერიოდებს შორის დინო ძობს ეკავა. ძობს. თუ შეიძლება რომ განახოთ. გამარჯვებულმა შემდგომში იტალიის ნაკრების ორი მომავალი მწვრთნელი ჰყავდა. კაპელო იქნება ერთი. ორივე თქვი და მე გეტყვი რა და როგორ. წესდა რა. რა გეტყვი შეჭომა? ერთი კაპელო იქნება და ერთი ტრაპატონი. ბიჭო, კაპელო 80-იანებს თამაშობდა. აქედან ერთი წამით არაფერი არ თქვა, შეგიძლიათ რომ ჩაჭრათ და ერთ-ერთზე აღმოჩნდებით ირაკლი უნდა ნახევარმცველმა ირაკლიმ უნდა უპასუხოს ეხა უბრალოდ სწორად ამ შეკითხვას. ეს არაა სწორი. ეს პასუხი. ჯოვანი ტრაპატონი და ჩეზარე მალდინი. ეს არის სწორი, მეგობრებო, ჩაიჭრა ბურთი და ერთ-ერთზე არის ტატო აირჩიე თემა და შეგიძლია ანგარიში 3-0 გახადო. კაპელოს ისე რომ იცოდეთ იცოდეთ რა, ალბათ იცით, მაგრამ იტალია გასვლილი არ ყავს. მადლობა. უია გამარჯვებულები. მაგრამ 80-იანებში თამაშობდა რა. არა, მაგდროს იყო. მაგდროს თამაშობდა და არ მახსოვდა უბრალოდ რა. ირაკლი დღეს მეორე დიდებულ გადაცემას აკეთებს, სადაგებდება. მეორე ეს სამოდრო ვარს რაღაცაში იყო. ანუ მაგდროს იყო მე მივანში. ერთი დარტყმისთვის ირჩევდა ამ თემას რეალურად და აი რომელი გინდათ. საშუალო ამა სოფიოს ნაკრებები და მოთამაშეები სერია A, აზიური ფეხბურთი. მოდი იყო სერია A, რავი. სერია 2024 წლის ოლიმპიადაზე ამ ნახევარმცველმა მასპინძელ გუნდთან ერთად ვერცხლის მედალი მოიგო. მაშინ გერმანული კლუბის ფლობელობაში იყო, დღეს კი ეროვნულ ნაკრებსა და სერია A-ში თამაშობს. უნდა მითხრათ ეს ფეხბურთელი, არ გეკითხებით რა კლუბშია. თუ გაიხსენებთ კლუბს ისედაც მე. რომ მახსოვდეს 2020 ოლიმპიადაზე იყო ძალიან კაი იქნებოდა. არ მახსოვს. აკურის ნახტომი ამან ვიცი. აი, მოიცა. ესეთ. 5 4 3 всё, არა. 2 1 კაი, ვიტყვი, ეს უნდა იყოს წესი. პასუხი. იგით. всё. არ არის პასუხი. ტურამი? ვინ? ტურამი. არა, რა. ნახევარმცველი არის, ხო? არა, ხო საფრანგეთია, ახლა მივხვდი, ამასე პარიზი მეც არ თქვა რა. სიჩუმე, ტატო შეუძლია რომ გოლი გაიტანოს. პარიზში იყო ძელთხი, ხო, ამასე ვიყავი პარიზში მაგ პერიოდში, ერთვის მე ოლიმპიადა იყო. 5 4 3 იკონე? მანუ კონე მეგობრებო და 3-0 ხდება ანგარიში რომას ნახევარმცველი. მანუ კონე. დიდებული დარტყმა და 3-0 ხდება ანგარიში. მე მგონი თამაშის ბედი უკვე გადაწყვეტილია, მე მგონი უბრალოდ სიმბოლურად ვამბობ, იმიტომ რომ თამაშის ბედი გადაწყვეტილია, უბრალოდ პრესტიჟის ამბავია აწი გოლის გატანა. რავი, ნიდერლანდებზე მსოფლიო ნაკრებები და მოთამაშეები რომელიც ამ მსოფლიოს ნაკრებები და მოთამაშეები შეუტყვით. ამ სოფლიოს ნაკრებები და მოთამაშეები. დიახ. 48-დან 39 ნაკრებს 2026 წლის მსოფლიოზე ეს სამი ბრენდი აცმევს. Adidas-ი, Puma და Nike. სწორია. ეხლა ეთამაშებით ტატოს. 2026 წლის მსოფლიო სტატისტიკა. ჟილბერტო მორა, უგო სოჩურეკი, ლენარდ კარლი, იბრაჰიმ ბაიე, აი მოდი ისე ასაკია კაცო და პატარა ისინი რა მოგონ ფორმულირება როგორ ჩამოვარდა კარლისთან ბაიეც აი რაღაც წელს დაბადებული ამ ყველაზე ახალგაზრდა 21 საუკუნე 21-ში ბევრი იქნება რაღაც ყველაზე ახალგაზრდა ფეხბურთელები და ამ პრიმიტიული პასუხია 5 4 ყველაზე პატარა არ ვიცი 2 შეიძლება დაბლები არის საერთოდ ბაიე და კარლი ორივე დაბალი არის ხო და არ ვიცი პასუხი ყველაზე დაბალი ფეხბურთელები ეს არასწორი პასუხია მეგობრებო პასუხი ფეხბურთელიც იყოს დაჟე ხო და არ ვიცი კითხვაც არ ვიცი თვითონ ეგრე იყოს კითხვა გვაჩვენეთ თუ შეიძლება გავაგზელებ ჰამზა აბდელკარიმი მაქსიმალურად ზუსტად ასაკია ჰამზა აბდელკარიმი ეგვიპტელი ერთი ბოდიში მაქსიმალურად ზუსტად გითხარით რა სია ეს ნუ ეგ მეორე ვარიანტიაც გქონდათ ეგ იქნება ალბათ ხო ყველაზე ახალგაზრდა ფეხბურთელი ყველაზე ახალგაზრდა ფეხბურთელებია ნამდვილად პასუხეთ ეგ რატო რა ასაკი ნახევარდაცვაში გადაიტანეთ ბურთი თუ შეიძლება და თქვენი შეტევაა მეგობრებო ის არის 16 ჰამზა აბდელკარიმი ლენარდ კარლიაც არის ეგრე 16 და აბდულკარიმი ჰამზა აბდელკარიმი მეორე გუნდში და უხტუნ წავიყვანა სოფლები რომელი გუნდი აზიური აბა აზიური ფეხბურთი აზიურს ირჩევ კი ხო აზიური და პასია თუ დრიბლინგი პასი. აზიური დრიბლინგი 1964 წლის ოქროს მატჩი ქართული ფეხბურთის ისტორიაში ოქროს ასოებით ჩაეწერა. მითხარით ტაშკენტი
სწორი, ტაშკენტი. ეგ იქნებოდა აზიური, უნდა იყოს რა. ხო, გამოშტერდით, ჯერ ვაფშე 64-ით რო დაიწყო. მე 6 ვერაფერზე. ცოტა უფრო საინტერესო კითხვას ვეღოდები რა. აზიურია თუ ქართული ფეხბურთია? აზიურ თამაშში. თემა რა, ანუ აზიაში აქ ტაშკენტში მოიგეს. ნაუ აზიის. ჩაიჭრა ეს მე მგონი ძალიან მარტივი კითხვა მოგივიდეთ ბატონო წამყვანო. თემები რა ერთ თემაა ბოლო თემა. და ბოლო შეტევა მეგობრებო, ნახოთ პრესიჯის გოლს გაიტან თუ არა ნიდერლანდები და რას გადაწყვეტილება. დრიბლინგი თუ რა ქვია, რა გვაქვს, არ გვაქვს. დრიბლინგი, აქ რა ხდება აკურის დრიბლინგი. არა, ნახოთ რა შემაშ. ოკეი, ბოდიში. აბა. ავიცი. პირველი ტატოს წინააღმდეგ თამაშობ. თამაშობ. ხო? ხო. სუბაკურა თამაშობს ამ დრიბლინგს? კი, კი. ჩემი კაი. ადგილებს თუ არ გაცვლით, ტაქტიკურად თუ არ გადაანაცვლოთ ეგრეა. ბურთი დადე აბა ბაკურ მზარნეს. იმითი ზარჩი. კაი ხო, რა უღე. კაი ხო, რა აზრია. აზრია. იდი კაცი. 1988 წლის ევროპის ჩემპიონობა დღემდე ნიდერლანდული ფეხბურთისთვის ერთადერთი დიდი ტიტულია. დამისახელეთ ორივე ნაკრები, რომლებსაც ნარინჯისფერებმა სძლიეს. ორივე ნაკრები რომელსაც დაიშფება ზიეს, რა იყო ლანჩეს უკრები ითამაშეს? პლეიოფში, ანუ პლეიოფში, ბოდიში სიტყვა არა პლეიოფი. ხო. საბჭოთა კავშირი და როგორც მახსოვს ნახევარფინალში, შემა მეშლება, მაგრამ ნახევარფინალში დაამარცხეს გერმანია. კი ეგრე. ეი, ჰომბოთი. ნამდვილად ესეა და დასრულდა მეგობრებო თამაში, რაც იმას ნიშნავს, რომ ტატომ და ირაკლიმ ჯგუფში მოგილოცავს. 7 ქულით პირველი ადგილი დაიკავეს პირველი პოზიციაც მათ შორის. და ნახევარფინალში მეორე ჯგუფის მეორე ადგილოსნებს შეხვდებიან. მეგობრებო, შევაფასოთ ერთმა გუნდმა ტურნირზე თქვენი გამოსვლა, მეორემ კი ეს თამაში. საშნელი თამაშია მართლა არავის ფურჩა მონაწილეობის მიღებას. წესები გაუგებარი, სიცხე, სიბნელე. რაც შეეხება სინამდვილეში ძალიან საინტერესო თამაშია. მე აქტუალებული დავჭი, არ ვეოდით თუ ასეთი ჩამთრევი და აზარტული იქნებოდა. მომწონს რომ ინოვაციური სტრატეგია აქვს და იმედი მაქვს რომ კიდე მოგვეცემა შანსი ან მე დაბაკურს ერთად ან მე დაბაკურს ცალ-ცალკე. შეგვიკვირდი რომ ბოლო სეზონი არ იქნება ეს. არაფერს არავის არ პირდები. მადლობა. მაშინ ჩემი პირველი ვერსია დატოვეთ. ძალიან კაი იყო ეს თამაშიც, ისე როგორც წინა ორი, უფრო რაც დრო გადის თან ალბოსაც უღებთ უფრო. და მართალია ბატონმა წამყვანმა იმ ადამიანებს, რომლებიც თავიდან გაგვიჭირდა წესებში გავყუროთ, შევაწუხო მოგვაყენა, მაგრამ განსაკუთრებით აფსონას, მაგრამ ზოგადად არ არის მარტივი ახალ თამაში, ჯერ ერთი არ არის მარტივი ახალ თამაში შეეგუო და ისწავლო წესები და კიდევ უფრო რთული ახალ თამაში მოიგონო. და ამისთვის მადლობა კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ არ არის მარტივი მართლა ამის მოფიქრება, რაც შემოიფიქრე და მე ძალიან გავერთე და ძალიან სიამოვნებდა, მაგარი აზარტი აქვს თან. და რაც დრო გადის სტრატეგიასაც ვამოვანებთ უფრო და ვხედავ რომ ძალიან ბევრ რაღაცის გაკეთება შეიძლება ისეთის, რაც თავიდან გამოგვეპარა რა და ეგ ძალიან კაი არის. ასე რომ რაც დრო გავა სიტყვაზე, უფრო მეტი რაღაცის გაკეთება იქნება შესაძლებელი მოთამაშეების მხრიდან, ვიდრე თქვა აქამდე ნახამაყურებელმა რა. ეგ არის. კი ბატონო, მადლობა პირველ რიგში. ულოცავ გუნდს გამარჯვებას და ნახევარფინალში გასვლას. რაღაცა შეგვეძლო იდეაში პირველი ტაიმის ბოლოს ავირიეთ, თორე რეალურად ალბათ ანგარიში არ გამოსახავს თვად ბოლომდე ერთი გოლის გატანა მაინც შეგვეძლო ამ თამაში, მაგრამ სტრატეგიული შეცდომა დაუშვით და მერე უკვე мотивაციაც მეორე გოლის შემდეგ აღარ ქონდა და ამიტომაც ულოცავ გუნდს და იმედია ჩვენ რა ვიცი, შემდეგ სეზონებში რაღაცას გამოვასწორებთ ან ცალ-ცალკე ან ერთად. ხო, ითქოს უნდა დავამატო რომ არ იყო ხო ეგეთ თამაში მართლა. მით უმეტეს პენალტის გავაფუძეთ თავიდან. ხო, თავიდან პენალტი. თავის შეიძლება ერთნაირად თქვენ წაგეყვანოს. თან ხო ორი ნახმარება გქონდა თქვენ. ძალიან პატარა სხვაობებია ყველა თამაში რაც ნახე აქამდე რაც მინდა ჩვენ მონაწილეობით იმსხების მონაწილეობით რაც ნახე ძალიან პატარა სხვაობებია თვითონ აი გოლი გავა თუ არ გავა ერთი წამის მეათებმა შეიძლება გადაწყვეტოს მთელი თამაშის ბედი ხოლმე შუა შემთხვევაში და მაგიტოა ძალიან აზარტული და ძალიან საინტერესო. დღესაც ეგრე იყო. თამაში იყო ძალიან დაზაბული, დასაწყისი ჰქონდა დაზაბული და ნუ საბედნიეროდ ყველაფერი კარგად დამთავრდა, გუშინდელი დღის შემდეგ თქვა მოყავილი ვერ ვიყავი, მაგრამ დღევანდელ დღემაში ძალიან ბევრად უკეთ შეიარა და თამაშსაც ამოვუღეთ, წესები ყველაფერი ასნობია, თან კარგი სტიმული მოგეცა წინა თამაშში, მოგებაში, გამარჯვებაში და შესაბამისად გავაგრძელეთ ეს ტრიუმფი სულა და ვეცდებით რომ იგივე გავაკეთოთ ნახევარფინალში. კი ბატონო, მადლობა მეგობრებო, მადლობა ყველას მონაწილეობისთვის. ჩვენ კი შევხვდებით ბურთაობის შემდეგ ეპიზოდში. შეგახსენებთ რომ ჩვენთან ერთად არის Coca-Cola. მადლობა მას და მადლობა თქვენ. კარგად.
შეიძინე Coca-Cola და Fanta ყვითელი თავსახურით და ჩაერთე გათამაშებაში. მოიგი ავტომობილი Kia EV6 და სხვა პრიზები. შექმენი და უიწყარი მომენტები Coca-Cola-სთან ერთად.